იმით რომ არის ძალიან დიდი ორგანიზმი და ძალიან იდეალისტი ამორჩეული ყავს, მაგა იცი რა საინტერესო ხალხი ყავს ამორჩეულად. აი ესეთი ნამდვილი მედასავლეთეები. რუსული ხელისუფლება ყავს პირდაპირ მნიშვნელობით. ყველაფერს აკეთებს, რომ რუსეთს დააშორო საქართველო. რა ისე ჩამოწმენ, რა არა და ეგრე აქვია. აბი დასაცენ აქვს, მე და რუსეთს წავიდე და ეგრე და ვერ გავხდე, ფასადზე დაძაებულა თან ასეგი ადამიანი საქართველოს და არი დასაცენ საქართველოს. ხალხი გამოვა, ხალხი აღზნებულია, მაგრამ თქვენი დანდობა აღარ იქნება. ნახეთ, ერთ მიშას უნდა შეცეს დედა, შმორი საძღვარს ვერ მიკარებია და სულ ეს რა ქვია? მიშას დედას რაზე ეცემა? ყველა ახლა გიულისა რაზე უნდა სექსი? გიული არის სექს ბომბა. მე მგონი ყველა გიულისა უნდა სექსი ასე. მიშას მოკლავენ, მე გავხდები მიშა, მე გავხდები მიშა. ეცი რა საინტერესო ხალხი ყავს ამორჩევლად. აი ესეთი ნამდვილი მედასავლეთეები. რობა გეუბნება მოი ჩემბანახში დაგიცა. მოგეფერები, გაჭურ, გასულ, გადაფოფილებ, გადაგარჩენ. აგეს არ უნდა. ჩვენ გვინდა. Слава Украине. კომუნიკაცია ზელენსკი, мотиваცია მთავარი. მერთო დალოც ესეთი მხედარ მთავარი მრავალი. ცხრა მილიონ ნამდე ამორჩეველი ყავს ნაციონალურ მოძრაობაში. პრიამური ამორჩეველი ხო? ეს ხო თვითონ ხომ არის მოდებენ. მიხეილ სააკაშვილმა ნიუ-იორკს დაამსგავსა საქართველო და აღაშ აღშენებლობა წავიდა და ასფალტი და შენობები და სილამაზე გაუკეთა საქართველოს და საქართველოს მისცა პერსპექტივა რომ შეცულიყო ევროპაში. მიხეილ სააკაშვილი მოხრი იდება იმის ნორმალურად.